BMG და Tegeta Holding-ი წარმოგიდგენთ. BMG Autos. Tegeta Holding-ის შვილობილმა კომპანიამ ევროპკარმა გასული წელი წარმატებით დაასრულა და შემოსავლების ნაწილში 30%-იანი ზრდა აჩვენა. კომპანია მოხმარებლებს სთავაზობს როგორც ავტომობილების დღიურ გაქირავებას, ისე საოპერაციო ლიზინგს, სატრანსპორტო მომსახურებას და ავტო subscription service. ევროპკარ ჯორჯია ორიენტირებული არა მხოლოდ ქართული, არამედ უცხოური ბაზრების ათვისებაზე, რადგან რეგიონული გაფართოება სტრატეგიის მნიშვნელოვანი ნაწილია. კომპანიის განვლილ წელს შევაჯამებთ სანდრო საყვარელიძესთან, რომელიც ევროპკარის დირექტორია. სანდრო, მოგესალმებით. მადლობა რომ ხარ BMG Autos სტუმარი. პირველ რიგში მოდი განვლილ წელი შევაჯამოთ, მე ვახსენე 30%-იანი ზრდა შემოსავლების მიხედვით. სრულად ასე ვთქვათ, რა ზრდა იყო და რა მიმართულებებით. მოგეხსენებათ, ევროპკარი ყოველწლიურად იზრდება საქართველოში, იზრდება მისი პორტფელი, მისი მომხმარებლების რაოდენობა, ავტოპარკის რაოდენობა, რა თქმა უნდა, და დასაქმებულთა რაოდენობა ჩვენ კომპანიაში, როგორც უკვე აღნიშნე ბექა 30%-ით გავიზარდეთ 22-თან მიმართებაში შემოსავლებში და ყოველდღურად ვასაქმებთ 100-ზე მეტ ადამიანს ჩვენ კომპანიაში. აქვე მინდა აღვნიშნო ერთი მნიშვნელოვანი სიახლე, რომ ჩვენ უკვე ზედიზედ მეორედ გავხდით World Travel Awards-ის გამარჯვებული, რომელიც არის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული ჯილდო ტურიზმის მიმართულებით და ჩვენ გავიმარჯვეთ მეორედ უკვე 22-23-ში დიახ ნომინაციაში საქართველოს ლიდერი ავტოგაქირავების კომპანია. ავტოპარკის რაოდენობა რამდენით გაიზარდა 2023-ში. საკმაოდ რთულ პერიოდში მოგიწევთ ოპერირების დაწყება 2020-ში, თუმცა მაინც ყოველ წელს ახერხებდით ზრდას ავტოპარკის მიმართულებითაც მათ შორის და რამდენი იყო ჩვენ შევძელით 23-ში რომ 500-იან ნიშნულს მივახლოვდით, კერძოდ ყავს 500-მდე ავტომობილი, რაც არის 130 ავტომობილით მეტი ვიდრე 2022 წელს 40%-იანი ზრდა არის დაახლოებით. ზრდა გვქონდა ყველა მიმართულებით, გვქონდა დღიური გაქირავების კუთხით, რომელიც ძირითადად ტურიზმის მიმართულებით ტურიზმზე მორგებული პროდუქტია, ასევე ორი მნიშვნელოვანი პროდუქტი გვაქვს კორპორატიულ არხში, ეს არის მსუბუქი და სატვირთო ავტომობილების საოპერაციო ლიზინგი და სატრანსპორტო მომსახურება. საოპერაციო ლიზინგის კუთხით იყო ზრდა. მოდი ვახსენოთ რა წილს იკავებს თქო საოპერაციო ლიზინგი კომპანიის პორტფელში, ასევე გაქირავების ნაწილი, რომელიც ტურისტებზეა მორგებული, ასევე subscription-ია, რომელიც ევროპკარის ასე ვთქვათ ექსკლუზიური შეთავაზება. კორპორატიულ სეგმენტს ჩვენ პორტფელში დაახლოებით 85% უჭირავს, ანუ ჩვენი ავტოპარკის 85% მოდის საოპერაციო ლიზინგზე და სატრანსპორტო მომსახურებაზე, დანარჩენი არის მოკლევადიანი შეთავაზებები, ასე რომ ვთქვათ, როგორც დღიური გაქირავება, ისე ავტო subscription-ი. შესაბამისად ამ ნაწილში ჩვენ კორპორატიულ სეგმენტში დავიმატეთ 10-ზე მეტი ახალი კომპანია, რა თქმა უნდა არსებული კომპანიების ავტოპარკის ზრდა დაფიქსირდა, თუმცა 10 ახალი კომპანია ყავს პორტფელში და საშუალოდ ხელშეკრულების ვადიანობა არის 4-5 წელი, ანუ გრძელვადიანი პროექტებია, ესე რომ ვთქვათ, და ყველა ის ავტომობილი, რომელიც ჩვენ 23-ში დავიმატეთ, არის სხვადასხვა ბრენდისა თუ მოდელის 2023 წლის ავტომობილები, ანუ ჩვენ ოპერირებთ საქართველოში უახლესი ავტომობილებით. ხო, რომელიც დამატებითი ბენეფიტი ალბათ კომპანიებისთვის, რომელიც ჩვენთან თანამშრომლობენ. ეს ზრდა, რომელიც კორპორატიულ სეგმენტს უკავშირდება, მათ შორის განპირობებულია თუ არა იმით, რომ ბიზნესს კარგად ემუშავეთ იმ ნაწილში, რომ საოპერაციო ლიზინგი მათთვის უფრო მომგებიანი, ანუ ეს პროცესი როგორ დაანახეთ ბიზნესს? რა თქმა უნდა, სოფლიო და საქართველოც როგორც სოფლიოს ნაწილი ფლობის კულტურიდან გადადის გამოყენების კულტურაზე. შესაბამისად, ამ კულტურის დანერგვაში ევროპკარსაც დიდი წვლილი მიუძღვის საქართველოში. ყოველდღიურად, ყოველწლიურად ტენდენცია იმისა, რომ საოპერაციო ლიზინგით, ანუ გრძელვადიანი იჯარით დაინტერესდნენ კომპანიები და მომართვიანობა ჩვენთან არის ძალიან მაღალი. 24-ში, რა თქმა უნდა, კიდე მეტ მომართვიანობას ველოდებით და შემდეგ წლებში, რა თქმა უნდა, კიდე უფრო გაზრდილს. აქედან გამომდინარე, ერთის მხრივ ჩვენ ვუხსნით, ვარწმუნებთ და ვემუშავებით, ვანახებთ ორივე შესაძლებლობას, როგორც ავტომობილის ფლობას, ისე გამოყენების სიკეთეებს თუ უარყოფით მხარეებს და კომპანიები უკვე თავიანთ შიდა ფინანსურ გაცვლებში ადარებენ რომელი ჯობია, რომელი უპრიანია მათთვის. აქედან გამომდინარე,
ჩვენ პორტფელში შეგვხვდება როგორც მცირე, ისე საშუალო და დიდი ორგანიზაციები, როგორც ქართული, ისე საერთაშორისო კომპანიები. ევროპკარის ცნობადობიდან გამომდინარე, არა მარტო საქართველოს ხადია ევროპულ და მსოფლიო ბაზარზე, ძირითადად ტურიზმის ნაწილში ვინ არიან თქვენი მომხმარებლები? რომელი ქვეყნებიდან არიან თუ არის? დიახ, მინდა აღვნიშნო, რომ პირველ ადგილზე ჩვენს მომხმარებელთა შორის არის გერმანია, რაც ძალიან კარგი მაჩვენებელია, ესე რომ ვთქვათ. სხვათა შორის წელს 77%-ით გაიზარდა ამერიკელი საერთაშორისო ვიზიტორების მომართვიანობა, ანუ 77%-ით მეც მომიმსახურეთ ვიდრე გასულ წელს. ჩინეთი ძალიან გამოისჩა 2023 წელს და ძალიან დრამატული ზრდა იყო ამ მიმართულებით. დრამატულად კარგი. დრამატულად კარგი, რა თქმა უნდა. პოლონეთი და სხვა საფრანგეთი, იტალია, სხვა ევროკავშირის ქვეყნები, ძირითადად ევროკავშირის ქვეყნებიდან დაინტერესება ჩვენთან ძალიან მაღალია. სამწუხაროდ ცოტა კლება გვქონდა ისრაელის ნაწილში და გასაგები მიზეზის გამო და ისრაელი ზოგადად ძალიან აქტიური მიმართულებაა ჩვენთვის. ეს არის თქვენ Fox Rent a Car და პარტნიორობა შედგა ევროპკარსა და კომპანიას შორის. ამ არა მოგცათ რეალურად და ეს იყო თუ არა ერთ-ერთი ტრიგერი ამერიკელი მომხმარებლების ზრდის? ცოტა უკრიდან რო დავიწყოთ ამბის მოყოლა, გახლავთ ის, რომ ევროპკარმა ამერიკაში შეიძინა კომპანია, ადგილობრივი კომპანია Fox Rent a Car, რამაც ჩვენ, რა თქმა უნდა, საშუალება მოგვცა, რომ ექსკლუზიურად ყოფილიყავით წარმოდგენილი როგორც Fox Rent a Car, რა თქმა უნდა გააჩინა იმის შესაძლებლობა, რომ უფრო მეტი ამერიკელი ვიზიტორისთვის მიგვეწვდინა ხმა ერთის მხრივ, მეორეს მხრივ მოგვეზიდა და სწორედ ის ციფრი, რაც წეგან ვახსენე 77%-ით ზრდა ამერიკელი მომხმარებლების მხრიდან, სწორედ ამის დამსახურებაა. მე ვფიქრობ, რომ 24-ში და შემდეგ წლებში აბსოლუტურ ციფრში ეს რაოდენობა კიდევ უფრო მეტად გაიზრდება და ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ეს სეგმენტი ჩვენთვის, ვინაიდან განსხვავებული კულტურა, განსხვავებულ გამოცდილებას ვიძენთ ამ მიმართულებით და პრინციპში სულად შეგვიძლია უკვე უპასუხოთ ამერიკელი მოთხოვნებს მოერგოთ სერვისის მიმართულებით. რეგიონული გაფართოება ვახსენე, ეს არის უზბეკეთის ბაზარი, სადაც ევროპკარი ოპერირებს. რა ხდებოდა 2023-ში და რა გეგმებია უზბეკეთში 2024-ის? ხო, ჩვენ გავწვდით საქართველოს, ესე რომ ვთქვათ, და შევედით უზბეკეთის ბაზარზე 2023 წლის მეოთხე კვარტალში. ძირითადი განმაპირობებელი მიზეზი გახლავთ ის, რომ ზოგადად უზბეკეთი ხასიათდება როგორც სწრაფად განვითარებადი ბაზარი და ამ ბაზარზე საერთაშორისო ტურისტების რაოდენობა ყოველდღურად იზრდება, რაც ჩემი აზრით პირდაპირ მიბმულია იმ ინვესტიციებთან, რომელიც ამ ბაზარზე ხორციელდება სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების თუ ქვეყნების მიერ. სწორედ ამიტომ ჩვენ ვიფიქრეთ, რომ 2023 წელი იქნებოდა ზუსტად ის პერიოდი, როდესაც უნდა დაგვეწყო ოპერირება უზბეკეთის ბაზარზე და გვინდოდა რომ ყოფილიყავით ერთ-ერთი პირველი საერთაშორისო კომპანია ამ ბაზარზე. შესაბამისად, ავტომობილების გაქირავების მიმართულება უზბეკეთში სულ ახლახანს იწყება, პრინციპში ესე რომ ვთქვათ, და განვითარების პირველ საფეხურზეა და გვინდოდა რომ ზუსტად აი ამ დროისთვის ჩვენ უკვე ყოფილიყავით როგორც ევროპკარი და შევარჩიეთ ადგილობრივი ძალიან ისეთი ძლიერი კომპანია ავტოინდუსტრიის სფეროში, რომელთანაც გავაფორმეთ ფრანჩაიზინგის ხელშეკრულება. ეს ნიშნავს იმას, რომ ევროპკარი დღიდან, რაც ჩვენ ევროპკარით ოპერირება დავიწყეთ, ევროპკარ გლობალისტვის ვართ სანდო ძლიერი პარტნიორები, ვინაიდან ყოველწლიურად შედეგები ძალიან კარგი გვაქვს და ძალიან სწრაფად ვიზრდებით. კიდევ ერთხელ გვენდო ევროპკარი და საქართველოს გარდა მოგცა უზბეკეთის ბაზარზე ექსკლუზიური უფლება, რომ ნებისმიერი ფორმით ყოფილიყავით პროდუქტები იქაც ოპერაციო ლიზინგი გაქირავების სისტემა იგივეა. ყველა ის პროდუქტი, რომელიც საქართველოში და ევროკავშირში არის და წარმატებით მუშაობს და გვაქვს ეს გამოცდილება, ჩავიტანოთ იქ და იქ განვახორციელოთ. მადლობა სანდრო. წარმატებები უზბეკურ ბაზარზეც 2024-ში, წარმატებები ქართულ ბაზარზე. მოვიკითხოთ ცხადია 2024-ის შეჯამებასაც და პროცესშიც ალბათ შემოგვაშველებ ახალ ამბებს ევროპკართან დაკავშირებით და დასაქმებულების რაოდენობის და შემოსავლების ზრდის მიმართულებით. მადლობა სანდრო საყვერელიძე იყო ჩვენი სტუმარი, რომელიც ევროპკარის დირექტორია. BMG და Tegeta Holding-ი წარმოგიდგენთ. BMG Autos.